მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ვითამაშებთ თამაშს სახელად Ice. ეს უკვე ბევრმა იცით, იმიტომ რომ მე უკვე დავდე წინა ვიდეოები და გთხოვთ რომ გადახვიდეთ და უყუროთ. არის პირველი ნაწილი და არის მეორე ნაწილი დადებული უკვე. პირველ ნაწილში ჩვენ ვითამაშებთ კრაზუეთი და იყო ნიუბი. ეხლა კი ვითამაშებთ ნორმალს. ნორმალის ერთულით. კარგი, მოდი ეხლა დავიწყოთ თამაში. კარგი, თამაში დაიწყო. 20 ტომა რა უნდა ავაგროთ. ვის თამაში არის, უცებ გეტყვით რომ 20 ტომა რა უნდა ავაგროთ, თამაშიდან გავახტიოთ და გვერდზე თვალები რო ხატია, აი ეგ კიდე გვეხმარება რომ გავარკვიოთ სად არის სისხლიანი თვალი. მე ასე ვიძახი ამ პერსონაჟს. ასე ვთქვა. ეს უკვე ნორმალია. სისხლიანი თვალი უკვე ჩქარია. ვიდრე უნდა იყოს ნორმალურად. აი ხერხი კარგია. ხერხი კარგია. აქ რაღაცა გამომჩა მგონი და შევამოწმე ყველაფერი კარგა არა. არა, არაფერი გამომჩენია. შევიდეთ ახლა ამ ოთახში. ოთახში რა ყოფილვართ. კარგი, ახლა მოდი გავახსენოთ, 20 თვალი უნდა ავაღროთ. სული ეს თამაში ნორმალურად უკვე 5 ცალი გვაქვს, ეს ძალიან კარგია უკვე. აბა. ახლა შევუხიოთ. აი აქ კიდევ ერთი ცალი, თვალი. თვალი ძალიან გჭირდება. ნიუბიაზე არ გჭირდება ხა დიდად, მაგრამ აი უკვე ნორმალზე უკვე ძალიან რთულდება ეს თამაში რა. ნორმალი აქ ნორმალი არ არის. ძალიან რთულდება ეს თამაში. სიმართლე გითხრათ. არ მინდა რომ წავაგო და მოკლე ვიდეო გამოვიდეს. მართლა. მინდა დავხვდავ. არ მინდა მართლა პატარა ვიდეო გამოვიდეს, რამდენად გამოვა ხა. კარგი, ეს ხო და ეგ არის. უკვე მოგვიჭერს დაბლა არ მაღლა არ. მოვიდა, როგორც ხედავთ, აი ეს დამოეწყნა მე თქვა. როცა ციმციმებს, ესე იგი, მოვა რა, ახლა აქ არის, ჩემს სართულზეა. ახლა დავალე და მივადი წავალ. მეგობრებო, წავიდა. თქვენ ხართ გამოტოვეს ნაწილი თქვენ რომ აზრო გამოვიდო და სისხლიანი თვალი ავიდა ზევით და მე ქოუჩას მას არ ვაპირებ შანსი არა, ქოუჩა ძალიან ცუდია. იქ დასამალები საერთოდ არ არის. რატომაც მე დავრჩე, დაველოდებით რომ ოდეს ჩავა დაბლა, რომ მე ზევით წავიდე მე. მეგობრებო, დაბლა ჩავიდე, როგორც ნახეთ. ჩვენ ახლა უნდა ავიდეთ ზევით აუცილებლად, იმიტომ რომ საჭიროა ზევით ახლა. არაფერი არ არის. ხო დავინახე რომ არაფერი უტყუილად გავახე. კარგი, არ უშავს. აგე ხა დაიბეჭდება თვალი ამას დავაჭერთ იც. ხო გაშევი. ახლა დაიბეჭდება იქ. ვიტე არაფერი ხო. აი, თვალი მოგმატა. კარგი, აბა აქ ნახოთ ახლა რა ხდება, აქ უნდა იყოს ესეთ არის კიდევაც. შუქი ავაწყოთ რა, კარგია. ჩაგვ. კარგი. განვაგრძოთ ჩვენი გზა. კარგი, აბა ეს გავაღოთ. აუ, აქ არაფერი არ იყო. წესიერი. ერთი რა. მე ხო არ მემინდოდა, მაგრამ არა უშავს. ეგ ეგეც კარგი. ეს კარგი არაა, ყველაზე მაგარი გართულა. კაი, ამოვიდა მესამეზე. წავიდა მეგობრებო. შეგვიძლია რომ აქ დავახალოთ. არაფერი გამკეთებია, დაველოდე, ოდის წავიდე და გასაღები, კარგია. ნახოთ სად არის. ზევით ამოთ მეგობრებო, აი დაიწყო უკვე. ჯანდავა რა. თვალები თუ გაგვითავდება, ესე ვთქვა, თვალეთ, აგებული გვაქვს თამაში. თვალები არის ძალიან საჭირო რა, მარტო ამ თამაში, აი ვერ გაიგებს ადამიანს. აი დავალოდები როდის ჩავა დაბლა. წავიდა მეგობრებო. ძლივს. ეხლა ნახოთ სად ჩადის. მეორე წავიდა დაბლა. მე კიდე მინდოდა მესამე დაბლა ჩასულიყო საერთოდ, მაგრამ არც ეს არ არის ცუდი. ეხლა გამოვიყენე სიჩქარე, იმიტომ რომ სიჩქარის გარეშე ძალიან რთულია. აქ ხდება, აქ რა აქ ერთ ფული კიდევ ერთი. აქ კიდევ ფული. თვალი ძალიან საჭიროა. კარგი, აბა აქ ნახოთ რა ხდება, რა ამბებია. კარგია. კიდევ ერთი თალი. ცოტა ავათვალ, რამე გარაფერი. განავთეხლა მეორე მხარეს, ახლა ცოტა იყარები. სერვიზი მიყვარს ძალიან, იმიტომ რომ ბევრი ფული ახუმე. და არის მხოლოდ ორი თალი. თუ ვერ ავედი 20-მდე, ეს სართული ცოტა და მაშინ ჩვენი საქმე, იმიტომ რომ დაბაჩასლა მომიწევს აბა სართულს და ეგ არ მინდა ძალიან. კარგი, ეგ არის პორტალი. ვინც არ იცით. კარგი, შევიდეთ. აქედან პორტალზე აი ეგ რა. კარგი, ცუდია, მოგვიწია. ეს ისედამ უნდა ჩამოდის. მოკლედ ეს ხლანი თვალი დააგვატოლებს. კრაზუე. თაძან. რადიო ხარ. მედია მოლეწავა თუ დავაღალებ. სად არის ნახოთ? დაბლა ჩავიდა ჯანდაბა. ძალიან ცუდად გვაქვს საქმე. თაძა. გონი ეს ხელი ვერ დავხურეთ. მე ასე მგონია, იმიტომ რომ ძალიან ცუდად მივიდივართ მართლა. ძალიან ცუდად გვაქვს საქმე. აბა ნახოთ სად არის. მესამეზე ასე წავედით. გამოდივართ. ხალხო თოლი აღარ გვაქვს და ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ ახლა. რო არ წავაგოთ. აი ხალხო დაგეკა. სად გადავრჩით? ეგ არის ფული გვაქვს ეს რა საკმაოდ მრავალფეროვნების. ეხლა უნდა გავიდეთ ვიღაც და გადავრჩეთ რა. ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ ახლა რა. ახლა გასასვლელი კარებამდე რა მივახცევ და ძალიან რთულია, იმიტომ რომ ანუ აღარ გვაქვს თვალი და ეს უკვე ძალიან ცუდია რა. აუ ძალიან რაღაცია რა არის. ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარ. თვალი ავიღოთ. ფულს ვერ ავიღებთ. მოდი ახლა შევალ, დავალოდებ როდი შემოვა და რო წავა და მე გამოვიყენებ. თუ ასე ავდივართ ზევით. მე როდი დავაპაუზებ. ასევე შეგახსენებთ, ჯერ კიდევ როდი ჩამოვა ესე ვავიდეს და წავიდე. გამოიწეროთ ჩემი არხი, დაალაიქოთ ვიდეო და გეტყვით რომ აუცილებლად დატოვეთ კომენტარი თუ რა გადავიღოთ შემდეგ შესაძლებელი თვალი გინდათ, ანუ აი ეს გადავიღებთ უფრო თუ ჰარცაც და ნაითმერსაც არ არის ბაზარი. სხვა პერსონაჟებსაც გადავიღებთ, Good Boy-ზე, ჩარლი, მარტო ორი არ არის, ურსულა და კრაზუა, სხვებიც არის. აი ჩამოდით მეგობრებო, ჩამოვიდა. ახლა დავალოდებ მოდის წავა რომ მერე გავიდე. ახლა უნდა გავგმართლოს მეგობრებო თან ძალიან. უფ, კრიკა ჯერ თორე რა გამოვიყენე მოპირებდი, მაგრამ აქ არის ჯერჯერობით. ხმები ისმის ძალიან. მეორეზეა ჯანდაბა. ხალხო წავაგეთ მგონი. ჩამოვიდე ამბოც ერთ ეგერ მივალ. ერთო აქ თუ დიდხანს ახან გავჩერდები თვალს მომცემს. რამდენი დავაპაუზებ ვიდეოს. აგე მოქცე მეგობრებო სადაც არ თქვა. კარგი, მეტი აღარ შემიძლია, უკვე მხოლოდ თვა. თქვენთან რა შეგურა, მაგრამ მე რო აქ მიდივარ, რო ველოდები. მე მადლობ. თქვენ ჩემთან ასე, შეიძლება თქვენთან ასე არ იყოს, არ ვიცი. აი, ოღონდ აბა სად არის? SMS-ში უნდა გავიდეთ. ოხ, ცოტა მიდივარ. ხალხო, დავხურეთ თამაში. სიო, მოვიგეთ მეგობრებო. იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო. ძალიან მაგარი ვიდეო გამოვიდა მგონი. არა ძალიან მაგარი ვიდეო გამოვიდა, ხო არ გადავ. თან კაი რო გამოვიდა, 10 წუთიანი გამოვიდა. მგონი კარგია. გამოვიდა, ჩემი არხი დალაიქეთ, დადმოთ კომენტარი, გამითხარით, მომაწონეთ იდეები, ხა მე რა ვიცი არა, თქვენ რა გინდათ და გადავიღებ მაშინვე. Slenderman-ს თუ გინდათ, კარგად თამაშობ, და თუ მაშინვე გადაიღო ეგ ვიდეო, მისი არხით გამოიწერეთ, გთხოვთ. მან გადაიღო და მეც გადავიღებ თუ გინდათ და დახურეთ ჩემი ვიდეო, დახურული მაქვს არაერთხელ და დავდებ. აბა და აბა ხო.